როცა ყველას ვერცხლ გაგახავთ, გაგაძლიეროთ. დღევანდელი სახარება კვლავ გვაძლიერებს ორწყობებს და გვაძლევს სიცოცხლის ძალას ამ მძიმე ცხოვრებაში და გვაძლევს სტიმულს, რომ არ დავეცეთ, არ დავყაროთ ფარფალი და წინ წავიდეთ და გაუძლოთ ამ მიწიერ მძიმე ცხოვრებას. თვალები აგვეხილოს, ჩვენი ჯვარპირთულობა გავაცნობიეროთ, განვიწმინდოთ ჩვენი გონება, გული. არ ვიყოთ ესე თქვათ მოწყვეტილი ღვთის მადლს. ხო, სულიერად ბრმა არ იყოს ადამიანი, სულიერი ბრმა რო არის ადამიანი დღევანდელ სახარებაში, ხო? რამე ბრმანი არიან და წინამძღვარი ბრმათან ხო ბრმა ბრმასა თუ წინაოს ორივე ხიაბცა შეასრულიან. ამიტომ ბრმა რო არის სულიერად ადამიანი ინვალიდად მეზგები და მეზგები ადამიანი რომელიც არის სულიერად ქრისტიანი მოსული და თავს იბრუნავს და თავს ასწირავს და აღწევს და ქრისტეს ნათლით არ გასხილოს და მისი გონება და გული. ეს ადამიანი, ესეთი ადამიანი სასურველია, რომ წინ წავიდეს, უბრალოდ მეტაფიზიაროს გაიხსნას მისი გონება და ასე ვთქვათ, გამოასწოროს განსხვავებას, სულიერად თვალები აეხებს. ეს ღვთის მადლით ხდება, მაგრამ უნდა ითხოვოს ეს. ითხოვდა და მოგეცეთ თქვენ. ყველა საშინელი ეს არის სულიერი სიბრმავე, სულიერი სიყვარული, სულიერი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნეგატივი. ამიტომ თვალები აეხებს ადამიანს როცა წავს იცის ადამიანმა წავს, როცა ქრისტე წავს, როცა ეზიარება, როცა უნდობს შენდობას აძლევს ყველას, როცა პატიობს, როცა თავისი გზა იცის, თავისი მიზანი, იდეა ქრისტეს მსახურების, ღვთისმსახურების იდეა ცხოვრებაში. ეს ადამიანი თვალახელია. შეიძლება რაღაცა საოცარი რაღაცის არ არის ფენომენი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თანდათანობით პროპორციულად მისი სულიერი წინსვლის და ცნობიერების და მისი წმენის თანდათან წინ მიდის. ხო? თანდათან. ყველაფერი ხა პირველი კლასელის თვალახელია და მე-10-ს, მაგრამ პირველი კურსელის თვალახელია და აკადემიკოსის, მაგრამ გააჩნია, ხო? იმან უფრო მეტი იცის, იმას უფრო მეტია გაცნობიერებული, იმას უფრო მეტზე აქვს თვალები ახელილი. მაგრამ პოტენციალი თუ კი ადამიანმა დაიწყო, თუ დაიწყე, გაჩერება არ შეიძლება, უნდა გააგრძელო. თუ დაიწყე შემეცნება, თუ დაიწყე ღვთისმსახურება, თუ დაიწყე ურთიერთობა უფალთან, უნდა გააგრძელო. გაჩერება ეს არის სულიერი სიკვდილი. და მთხრებში გადავარნა ზუსტად და ეს არ შეიძლება. იქვე იხსნება სხვა ძალები, იქვე უკვე იხსნება სხვა რისკ ფაქტორი, როცა ადამიანი იწყებს და ჩერდება სულიერ გზაზე გაჩერება, იგივე უკან სვლა. ამიტომ უნდა იაროს წინ. არ არის აუცილებელი ნახტომებით იაროს და რაღაცა მთები გადაადგილოს. მოდი რა პატარა კენჭებით დავიწყოთ. ხო, გადავადგილოთ. ნელ-ნელა თანდათანობით სისტემატურად მოვაწესრიგოთ ჩვენი ცხოვრება. ძალიან რთულია ადამიანი არ არის მარტივი არსება. ზოგს წარმოუდგენია რომ ადამიანს მარტო მოშივდა, მოწყურდა, დაიზინა, გამრავდა, რაღაცა გაიზარდა, დაპატარა. არ არის ესე. ადამიანი ძალიან რთული არსება. ადამიანის შინაგანი სირთულე იმდენად დიდია, რომ ზოგჯერ თვითონ ადამიანი ვერ უძლებს ამას. ვერ ლახავს ამას. ერთადერთი არა, ერთ-ერთი ადამიანის ერთ-ერთი დანიშნულება, სხვა ბევრ დანიშნულებასთან ერთად არის ის, რომ თავისი უსასრულო შინაგანი სირთულე გადალახოს და იმ შინაგან სირთულესი თავის გამართლება ღმერთთან ურთიერთობისა, მოყვასთან ურთიერთობისა და საკუთარ თავთან ურთიერთობის გამთლიანების ფონზე ნახოს და ჰპოვოს და ეს სირთულე მისთვის დამაყოლებელი არ იყოს ღმერთთან მისვლისა. ჩვენი საკუთარი შინაგანი სირთულე არის ზუსტად ის მრავალფეროვნება და ის ზუსტად საოცარი და უძვირფასესი ნიჭი საჩუქარი ღვთისაგან მოცემული ჯილდო, რომელსაც თუ გავაცნობიერებ და ამას ღვთისადიდებლად გამოვიყენებთ ამ სირთულის გაცნობიერება გადალახვას და შემეცნებას ქრისტეში ჩვენი საკუთარი თავისა, აი მაშინ გადავლახავთ ბრძოლებსა და განსხვავებას. ბრძოლები რატო წარმოიშობა? განსხვავება სასურველსა და რეალურ ჩვენ მდგომარეობას შორის. ბრძოლა რა არის? მინდა რომ ესეთი ვიყო, ან ვარ ესეთი მინდა, მაგრამ რაღაცა პრეტენზიას ვაცხადებ, მინდა რომ ესეთი ვიყო, რაღაცას იმიტაციას ვაკეთებ, მაგრამ არა ვარ ესეთი. სინამდვილეში სულ სხვა რაღაცაა, სულ სხვა ვიღაცაა. და ამ პოლუსებს შორის წარმოიშობა დაძაბულობა, ბრძოლა სასურველსა და რეალურ ჩვენ მდგომარეობას შორის. რამდენადაც ახლოა შენი მდგომარეობა სასურველთან ახლოს არის, მაშინ ამასთან სასურველთან ახლოს როცა არის, იდენტურია ის, რაც ღმერთს უნდა შენგან და შენც რასაც აკეთებ, თუ ეს ერთმანეთს ემთხვევა, მაშინ გაგიმართლა და ნეტარ ხარ შენ.
მაგრამ თუ შენ განსხვავდები და შენი სასურველი მდგომარეობა ძალიან შორს არის, რაც შენ ხარ რეალურად ამისახად. ჩვენ არც წარსული ვართ, არც აწყო და არც მომავალი. ჩვენ ვართ ერთად ყველაფერი ეს, არ ვიცი როგორ, ეს რთული ქსოვილი, ერთად ეს ერთად. ამიტომ მინდა რომ აი ამაში გავძლიერდეთ, რომ დღეს და აქ მთლიანად ღმერთთან ერთად ვიყოთ. მთლიანად ვიყოთ აქ, სადაც ვართ. და სინამდვილეში ის მადლი ყველაფერს წარმართავს და ყველაფერს ისე აკეთებს, როგორც საჭიროა. ამიტომ მოდით გავერთიანდეთ უფალთან, მის ნებასთან, მის უსაზღრო წყალობასთან. გავერთიანდეთ. ხო შეიძლება რომ შევცილოთ, ხო ვიძახთ ეს იარების სიტყვა. ნუ გავერთი ხო შეიძლება ხო ამბობთ ამას, რომ მომეცი უფალო აი ეს წყალობა, მომეცი განწმინდა ჩემი თირკმელები, განწმინდა იქ ორგანოები წერდა დასახელებით, მარტო ფიზიოლოგიაზე არ არის ლაპარაკი. ჩემი გონება, გული, ასე შემდეგ ყველაფერი განწმინდა, ხო? სამი სული, სამშენელი სხეული, სამივე განწმინდა. რომ შემოვეც ჩემში, ანუ ქრისტე რომ შემოვეც ჩემში, ხო ეძახი. რომ შემოდის ეს აუცილებლად გამთლიანებას მოასწავლებს. თლიანდება ადრე, ქრისტე რომ შემოდის, აი წარმოიდგინეთ, სისხლი და ხორცი ზიარებით, ხო? რომ შემოდის. ეს ხო ამთლიანებს ადამიანს, სულ სხვა ხარისხობრივ დონეზე აყავს ადამიანს. როდესაც ხარისხობრივად უფრო მაღალ დონეზე ადის ადამიანი, ყველაფერს სულ სხვანაირად უყურებს. სხვა მზერით უყურებს. ამიტომ გაერთიანება ღმერთთან ეს არ ნიშნავს, რომ შენ მე დაკარგე და პიროვნება აღარ გახსოვს, შენ ვინ ხარ, დედა ვინ არის, მამა ვინ არის, შენ ვინ ხარ და რა არის შენი ცხოვრებაში ადგილი. პირიქით ქრისტე შენი უნიკალური ზეს შენში მოცემულ წყინვალებას, შენში მოცემულ ნაპერწკალს განახმთობს, გაძლევს და გამოაბწყინებს. კი არ შლის და უპირობო მონადად კი არ გახსოვს, რომელიც უპირო უსახური ერთეული ხარ რაღაცა სიმრავლისა, რომელსაც არც სახი აქვს და არც კონკრეტული ინდივიდუალიზმი არა. ინდივიდუალიზმს არ კარგავს, მაგრამ უკიდურეს ინდივიდუალიზმს და ეგოცენტრიზმს, რომელსაც ქვია ეგოიზმი და საკუთარი თავის სიყვარული, უარყავ თავის შენი და აღიჯვარი შენი, რომელიც ხელის შემშელია ღმერთთან მიმავალ გზაზე. აი ამას გეუბნება რომ მოიშორე, უარყავ თავის შენი. პიროვნება დაკარგე და შენი მე დაკარგეო, რაღაცა ექსტრემალურ თვითუარყოფაზე არ გეუბნება ამას, გეუბნება შენი ეს ეგოცენტრიზმი უარყავი და აღიღე შენი ჯვარი და შევამიდეგე მე ეუბნება. ქრისტეს შერგომა მისთვის ყოველთვის პიროვნების გაფრთხობას და ტრანსფორმაციას მოასწავებს. ეს მარადიული პროცესია, უსაზღვრო პროცესია. ყოვლის შემძლე უფალს ყველაფერი შეუძლია, ერთი წუთით არ შეეპაროს ვინმეს რომ შეუძლია მისი ინტელექტი ღმერთს ქრისტეს შენი ინტელექტი განახმთოს, შენი დასემული ინტელექტი, რომელსაც ზოგჯერ ელემენტარული გამრავლების ტაბულის გადალახვა არ შეუძლია, რომ სიმბოლურად უტრირებას ვაკეთებ, ხო? ან დაუშვათ ელემენტარულად არ შეუძლია ალგებრა, გეომეტრიის ამოცენების გამოყენება. ხა ვლაპარაკობ დიფერენციალზე და ინტეგრალზე და ტენზორულ გამრიცხვაზე, ხო? ამ ინტელექტზე არ ვლაპარაკობ. ეს ინტელექტიც კი, რომელსაც ამასაც ვერ ასრულებს, ადამიანს ეჭვიეპარება, რომ ღმერთს არ შეუძლია მისი ინტელექტი ინტუიცია დაქციოს და განაღმთოს მისი ინტელექტი და სულიერი საოცარი ძალა მისცეს, რომელიც გადააბიჯებს განსხვავებას სულსა და სხეულს შორის, მატერიალურსა და სულიერს შორის, განსხვავებას მიღმიურსა და ამქვეყნიურს შორის. საოცარ ძალას აძლევს ქრისტეს შენს გონებას, რომელსაც ინტელექტის ფუნქცია აქვს სხვა ფუნქციებთან ერთად. და ფუნქცია არ არის არც ინტელექტი და არც ადამიანური ფუნქცია. ადამიანი არის ღვთის ხატება და მსგავსება, რომელზეც უამრავი ტომებია დაწერილი მარტო ამ თემაზე, რომ ხატება და მსგავსება ადამიანი. თუ რა არის ხატება და რა არის მსგავსება, სხვადასხვა ახლა ლექცია არ გამოვიდეს, მე ვისაუბრებ. ამიტომ გარდა ინტელექტისა, გულის გრძნობების განხმთობა ხდება. გულის განხმთობა ხდება, გულის გრძნობების განხმთობა ხდება. ეს განხმთობის პროცესი, რომელიც ადამიანმა უნდა გაიაროს, ტკივილებთან არის დაკავშირებული. ეს კიდე ცალკე თემაა. ტკივილებს, გამწმენდელ ტკივილებს უძახია, yani გამწმენდელ ტკივილებთან არის დაკავშირებული. ყოველთვის. მაგრამ სამაგიეროდ, როდესაც შობს დედაკაცი ბავშვს ტკივილების შემდეგ შვება ეძლევა და სიხარული ეძლევა. ასევე როცა შობ შენ ჭეშმარიტებას შენში ქრისტე გაშვებინებს ამ ჭეშმარიტებას. და ამ ჭეშმარიტებას შენში ყოფს, შენვე ხედავ და შენში არის და არა მარტო შენში ყოველგან არის ხედავ და თურმე ხედავდი ეს იყო ისედაც და შენ ამას ვერ ხვდებოდი რატომღაც. იმიტომ რომ შენი
ეგოიზმი და შენი დამოკიდებელი ეგოიზმი გიშლიდა ამაში ხელს. მერე ვთები რომ რამხელა სიხარული და რამხელა სიყვარული მოხვდება ამას და ღმერთი და მთელი სამყარო რომ თურმე გეგონა რომ შენ უცხო სხეული იყავი შემოგდებული სადღაც როგორც ეგზისტენციალისტები ამბობენ ხო შემოგდებული სადღაც ამ არაკეთილ განწყობების გარემოში თურმე შენ ერთი რაღაც უცხო სხეული კი არა და ნაპირზე ამოგდებული თევზი კი არ ყოფილხარ აქ შენ ყოფილხარ ერთ-ერთი მთავარი ჭანჭიკი ერთ-ერთი მთავარი კავშირი გოლი ამ უზარმაზარ რეალობაში და არა დევნილობაში ხარ მიწაზე მაგრამ მაინც ამ კოსმოსისა და სამყაროს ნაწილი ხარ რომელიც ღმერთმა შექმნა და მადლობდე ამიტომ ღმერთს რომ ხვალებაც მადლობდე ყველაფრისათვის ღმერთს იმისაც რომ გლობალური გამოცდილება შენი სრულყოფილი იყოს თითოეულ ადამიანს ეს ღვთაებრივი ნაბერწკალი განასახიერებს ღვთის მადლს და ეს მადლი მასში ზიარებით გამოგწმინდება და სრულად მთელ ადამიანს დაიპყრობს და მახსენდება სერაფის საროველისა და მოთოლობის შეხვედრა როცა სერაფის საროველი ეუბნება შემხედე მეო სულიწმინდა როგორ მოქმედებს შემხედე მეო როგორ გარდამოდის მადლი და შეხედა მისმა მოწაფოდ და ეს დიდი ისტორია დიდი ნაშრომი მოთოლობის ბაშურის მისი შეპყრობილების შესახებ მოთოლობის შეპყრობილების შესახებ კიდევ სხვა ეს ნაშრომია რომელშიც იგი თავის განცდებს აღწერს დემონური რეალობის და სხვა თემაა და შეხედა და თვალები ვერ გაუსწორა მას ეს ცნობილი ფაქტია ეს ერთ-ერთი ფაქტია უბრალოდ რაც ჩვენ ვიცით და რაც ჩვენ არ ვიცით კიდევ და სხვები რაც ვიცით კიდევ უამრავი არის ეს ფაქტები რომ შეხედა ახალგაზრდა ადამიანს და თვალებს ვერ გაუსწორებ და მასში შედის სულიწმინდა და მასში ეს უზარმაზარი პოტენციალი მაშინ ნაპერწკალი ღვთისა როგორც ზე ისე გამოგწმინდება და გამოანათებს როგორც საოცარი რაღაც ხატება ღვთისა რომელიც მსგავსებად იქცევა აი ეს არის ქრისტიანობის ძალა ღმერთს ისეთი ძალა ქრისტეს რომ ყოველივეს ხედავს ყოველივე იცის და ყოველივეს განაგებს ამიტომ მოდით მეტი ნდობა ვიქონოთ ღვთისა მეტი ნდობა გამთლიანებას ბადებს გამთლიანება და ნდობა ბადებს სიმშვიდეს სიმშვიდე კი ბადებს სულიერ წონასწორობას და სულიერი წონასწორობა ადამიანს აძლიერებს ჭვრეტაში თავის ჯვარკეთილობისა და ჯვარკეთილობის ჭვრეტისას ადამიანს ხედავს თავის მისიას იდეა აქვს საერთოდ მიდის და ქრისტეს ხედავს არ ვიცი როგორ თავის ცხოვრებაში ყველა თავისებურად ხედავს ხო გულში ჩავიქვა ყველა ადამიანს თავისებური ხედვა აქვს ხო კი ერთი ბუნება ყველას ერთი გვაქვს მაგრამ ყველას თავისებური ინდივიდუალური იპოსტასები გვაქვს ხო ინდივიდუუმი ამიტომ ყველას ჩვენი კონკრეტული გამოცდილება გვაქვს რომელიც ერთი დიდი გამოცდილების ნაწილია ამ ნაწილს ამ გამოცდილებას ღვთაებრივ გამოცდილებას ქვია ზუსტად ის ღვთაებრივი ეკლესიის სწავლება რომელიც მოგვიწევს წმინდა წერილის წმინდა გარდამოცემის სახით ჩვენს მასში პატარა ჭანჭიკები ვართ პატარა ნაპერწკლები ვართ უნდებას ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ მიუხედავად ბრძოლებისა მიუხედავად დათხოვლებისა მიუხედავად უამრავი რა ვქნათ ახლა ადამიანები ვართ ხო პრობლემებისა მიუხედავად ყოველი ამისა ჩვენი გზა ჩვენი საკეთებელი და ჩვენ საკეთებელს სხვა არც უნდა გააკეთოს ზატომ გააკეთოს სხვა ჩვენი საკეთებელი რაც ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ სხვისი გასაკეთებელი თუ არ გთხოვა ახლა დახმარება სხვა ხო თვითონ დასშები მაგრამ შენი გააკეთე რაც შეიძლება კარგად შენ როგორი იმაზე მეტი შეგიძლია გავაკეთოთ და დარჩენილი ყველაფერი ისე იქნება როგორც უბრალოდ უნდა იყავნება შენი მეტაცაც საათაშინი აგრეთვე ქვეყანასაც და დამო შემიყვარებ ჩვენ გასასწორს არამედ მიხსენ ჩვენ ბოლოდისგან მადლობს შენს იესო ქრისტეს სიკეთე ყოველთა თანა ამენ